სხვა მხრივ მშვიდობით ბრძანდებოდეთ და შენდობით იხსენიებდეთ მონასა თქვენსა. აი, სულ ეს იყო. გაიგეთ რამე? ვერა. ბექო, შენ კაი ბიჭი ხარ, არაფერს არ მიშვები. ჩემი მასწავლებელი კიდე ეხლა გამლაწყდა და ყურებს დამიწელაობ. მოიცა, მოიცა. ესე იგი ის მსუქანი ქალი, ის დარეჯანი დაიბრიდა ბიჭო? უ რა ჟუტკი ისტორიაა. რა უნდათ ბიჭო, რატო გრუზავენ ბავშვებს ვერ გავიგე. გრუზა. შენ მართლა არაფერი არ გაქვს დაკითხული? როგორ არა მაქვს? კარგი, მაშინ მითხარი აბა, დედა ენა როგორ იწყება? დედა ენა? ხო. ბიჭო, ეგ პირველ კლასში რა ვისწავლე რა მახსოვს ეს. ჩემ ალო. ვინმე იქნებოდა არ მეგონა. მაგას ზარმაცი კი არა, ოროსანი ერქვენ. ხო, კაი, კაი. ბექუშ. მოვიდა რა ის რა, პროსტა დაქალთან ერთად არ არის და შენ ხო არ გაგიტყდება ძმობას გაფიცე. მე არა, მაგრამ ნიკა? რა იმასაც უნდა? არა ბიჭო, სად წავიყვანოთ? აა. ბიჭო. ოთახში რო შეხვიდეთ. ნიკა, იცი რა, პოროხასთან მეგობარი უნდა მოვიდეს და ჩვენ წამო იქით ოთახში გავიდეთ, იქით ვიმეცადინოთ, კარგი? აქ ვიმეცადინოთ. არა, აქ ხმაური იქნება, ნიკა. აა, ვინც მოდის იმას დომინო უნდა ეთამაშო, ხო? რა დომინო უნდა ვეთამაშო, ბიჭო? რა ვიცი, ლაშა ბიჭიას ადრე გოგო ყავდა ამოყვანილი და რო ვკითხე რა ხმაური გამოდიოდა მეთქი დომინოს თამაშობ. და მოუგეო. ჰა, მოუგო. კარგი, წამოდი, პოროხას ნარდი უფრო უყვარს, ჩვენ გავიდეთ იქ ოთახში. კარგი, გავიდეთ. მე გავაგებ. არა. მგონი სწორად მოვედი, ხო? როგორ ახარ? კი. ჩემი ლამაზი ბიჭი. ვა, ნონა მას? ნიკა?.